ვერ მიზეზით მიყვარს ახალი წელი. კაი დაწყება კოპაჩა. თვითონ დღესასწაული ხო კარგია და წინა სადღესასწაულოდ ისეთ კარგ რაღაცებს თავაზობენ ხოლმე რომ უარის თქვა არ გამოდის. უარის თქვა ძნელია და ნუ აი 24 შუა ხალხი ადამიანი. მინდა გითხრა რომ ახალი წელი და არ მიყვარს, მაგრამ ესეთი რაღაცები უფრო ასე ვთქვათ მაყვარებს და სიამოვნებს უფრო ხასიათზე მოყვარ. უბრალოდ ხასიათზე მოყვარ. ესეთი რაღაცები მიქმნის ახალი წლის განწყობას. სწორად ხო შენაძენებს აკეთებ უფრო ხასაყრელ. კი ბატონო, ჩვენთან დღეს სტუმრად არიან ბანკ რესპუბლიკას ალტერნატიული გაყიდვების სამსახურის უფროსი ნათია ფრანგულაშვილი და ელიტ ელექტრონიქსის მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსი სალომე გოზა ალიშვილი და ნათია ძალიან მოკლედ გითხარი რა რის შესახებ არის ვიდეო რომ შეგახოთ ნახოთ ვიდეო ჯერ ნახოთ ვიდეო და შემდეგ ვერ გავიგებთ მე რე ვკითხულა ლიგის წინასაახალწლო განმარტებების აქციები დაწყებულია ახლა შემოგვიერთდა ელიტ ელექტრონიკსი ჩვენი ყველაზე დიდი ხნის და ერთგული პარტნიორი და მოდით ნახოთ თუ რა სიურპრიზები გელოდებათ ყველას მიცისარგებლებს ბანკ რესპუბლიკის განმარტებით ელიტ ელექტრონიკსში შემოტყობილეთ რომ ორმა ქალბატონმა უკვე ისარგებლა ბანკი რესპუბლიკის განმარტებით. მოდით გავიგოთ თუ რა ნივთები შეიძლება მას და აქ თუ არა სურვილი მიიღონ მონაწილეობა ბანკ რესპუბლიკის ყველაზე საინტერესო სახალისო გათამაშებებში. გამარჯობათ. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ ისარგებლეთ ბანკ რესპუბლიკის განმარტებით. Da, mi-a dat kitchot să ne-am tavar tema de gadoi, de rașe e zinet. Mi-a șe e zinet televizorii Samsungi. Da, zali s-a se vână. Pirul tu s-ar gheble, tu ce ne bani? Pirul tu s-ar gheble. Mai rașe e zinet. Da, mi-a șe e zinet mațioari energoefectori. Da, nu, nici nu sunt. Ora se lari, da, mi-a dat. Da, Facebook acție și mi-a dat mâna ține. Ai mi-a dat progresul să-și dau mâna. Da, lenga, mi-a mi-a dat de rat, pentru că ciu că sucă, ce mi-a garmat de bisofițe, mi-a dat când și mi-a octauzut, este tamași romelic, cu care mi-a tegerit ardeva, ține საახალწლოც და თუ გაქვთ სურვილი რომ მიიღოთ მონაწილეობა და მიიღებთ ძალიან ბევრ საინტერესო პრიზს. კარგი, წამოდით მაშინ, წამოგზავნით. ნახოთ რომელი თქვენგანი გამოიმარჯვებთ. შეჯიბრის პრინციპი არის შემდეგი: ამ გოგონას უნდა დაუხვიოთ თმები და რომელიც ყველაზე ლამაზად და ყველაზე სწრაფად დაუხვევთ მას, მიიღებს პრიზს. Doesn't show signs of stopping. And I brought some corn for popping. მოდი შევაფასოთ უკვე ორივე წარმატებას გისურვებთ. ორივე ძალიან ლამაზად არის დახვეული, მე როგორც ერთი ექსპერტი, სტილისტი, მაგრამ ჩემი აზრით, მაინც ჟღალცმიანმა გოგონა გამოიმარჯვა, ანუ თქვენ გამოიმარჯვეთ, გილოცავთ, ძალიან ლამაზად დაუხვიეთ და ძალიან დროულად თმა. რაც შეეხება თქვენ, სამწუხაროდ ეს თამაში ვერ მოიგეთ, მაგრამ თქვენ გაქვთ შანსი რომ შეხვიდეთ ჩვენს Facebook გვერდზე, დათაკოთ ბანკი რესპუბლიკა, მევსარგებლოთ ბანკ რესპუბლიკის განმარტებით და თვის ბოლოს თუ უპასუხებთ კითხვებს დარწმუნებული ვარ, უპასუხოთ გაგინულდებათ განმარტება. ეს თქვენ რომ არ დაგწდეს გული, ბანკის ბრენდირებული საჩუქრები, ხოლო თქვენ ბანკის ბრენდირებული საჩუქრები და ეს საჩუქარი ელიტ ელექტრონიკსის, ეს არის ფილიპსის თმის დასახვევი, რომელიც დაუსიბოთ თქვენ და თქვენი ოჯახის წევრებს დაგჭირდებათ და დიდი მადლობა რომ სარგებლობთ ბანკ რესპუბლიკის განმარტებით. რაც შეეხება თქვენ წამყვანებო, მე თქვენთანაც მოვდივარო, ეს თამაშები თქვენთანაც გავაცოცხლოთ და ნახოთ თუ ვინ მოიგებს. აბა წარმატებას გვისურვებთ. ნახავთ ძალიან მალე. Ანე სიურპრიზების დღე გვაქვს დღეს, ხო? სტრაფად მოვიდა მე ეს მიყვე. ისე ვიგებთ რაღაცა. სტრაფად მოვიდა. დიდი სანტა ამჯერად მეორე სანტა მას რაღაცა. ხო, გავხსნათ მოდი, ასე ვთქვათ, კარტები. აქ გვაქვს 4 საუთო მაგიდა. ჩემი ყველაზე არასაყვარელი საქმიანობა აუთოობა. მაგრამ მე ამ შეჯიბრის მოგება მინდა. შევეცდები რომ მოვიქო. გააჩერა იქნება ყოველას გვინდა. მე მგონი პერანკია დასაუთავებ. ყველაზე რთული ეს. ყველაზე რთული დავალება შეურჩევია დღეს ჩვენთვის.
ღირს პაიქრობად. ღირს, ღირს. მე ვიცი რომ აით მეგობრობა გაიმარჯებს გოგოებო. რატო გონი ერთნაირად? რატო გონი? ჯერ ნახოთ ერთნაირად ან დაკოჭული სპერანკები. ხო, რამდენად თანაბარ პირობებში ვიქნებით, ხო? ნახოთ. მე მგონი შათიკო მოგვიტანს პერანკებს ცოტა ხანში და ცოტა ხანში და მანამდე კურიერმა მოგვიტანა ჩართვა. ნახოთ. რა არ დაგვიკეთები ამ სკუტიაში? დაიწყო, დაიწყო რბოლა და ბოლა. შათიკო. მოგვეცი პერანკები. და მოგვიყევი რა უნდა ვქნათ? ესე იგი აბა ჩვენი პერანკი. ვიც ყველაზე სწრაფად და ყველაზე ხარისხიანად გააუთავებს აი ამ პერანკს მიიღებს პრიზს რომელიც ელიტ ელექტრონიკსმა დააწესა თქვა. მაგარია, მაგარია, მომეცი. ერთი წუთით, ერთი წუთით. იმისი რატო არ დაჭმუჭნე? იმისის დაჭმუჭნე ძალიან კარგად. სხვათაშორის აი ეს თვისის რასაც უყურეთ კადრებს. მოიტაზე რომ მაგრა ერთი იმაზე ვიცხებთ, ხო სწორია, მოიცათ. ერთი იმაზე იცხებთ. უნდა გავხსნათ. რა, ხსოვილია, ჯერ ნახო, რაღაც არ დავწერე, არ გავაუბედურე. კარგი, სანამ შენ ჩამოგვირიგე. ესაა უძილფასესი ხსოვილი. მოდი, ნათიას ვკითხოთ ზოგადად ბანკი რესპუბლიკას ძალიან მრავალმხრივი აქციების შესახებ და შემდეგ უშუალოდ ელიტ ელექტრონიკს. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას ვეთქვი ჩვენს მომხმარებელს, რომ ზარები არ წყდება კოლცეში და ძალიან ბევრი ადამიანი მოგმართავს. აი ესეთ სურპრიზებს უმზადებს ჩვენ მომხმარებელს 1600-ამდე სავაჭრობიექტში. წელს ჩვენ აქცენტი გადავიტანეთ იმაზე, რომ მაქსიმალურად შეღავათიანი ყოფილიყო საგანვადებო სესხი მომხმარებლისთვის და ძირითად ობიექტებში ვთავაზობთ საგანვადებო სესხ დამტკიცების საკომისიო და წინასწარი შენატანის გარეშე. ასევე ვინაიდან წინასახალწლო პერიოდია, ყველა მომხმარებლისთვის არის საჩუქარი. უკრებლივ ყველა მომხმარებელი, ვინც ისარგებლებს ბანკ რესპუბლიკას განვადებით წლის ბოლომდე, საჩუქრად მიიღებს ეს ფასდაკლების ბარათს. ეს არის ისიპარის, ასევე რონიკოს და არც ტაიმის ფასდაკლების ვაუჩერი, რითი პარალელურად გააკეთებს. დაიწყო იმან დაორთქვა, არ ითვლება. და არ შეიძლება. ასევე უკლებლივ ყველა მომხმარებელს აქვს შანსი რომ ჩაერთოს ჩვენს Facebook გათამაშებაში, ესეთ ბუკლეტს მიიღებს ყველა მომხმარებელი, სადაც აღწერილია გათამაშების პირობები და გამარჯვებულს ბანკი სრულად დაუფარავს განვადების თანხას და აქვე შევახსენებ მომხმარებელს რომ ენერგოეფექტური პროდუქციის შეძენისას, რაც არის ძირითადად სამზარეულოს ტექნიკა, ძალიან დიდი დანაზოგიელის მომხმარებელს, ვინაიდან განვადების თანხის 10% მას თვის ბოლოს უკან დაუბრუნდება. კარგი, მოდი ჩვენ დავიწყოთ და შემდეგ უკვე მოკეთ მივხვდით ხო ყველაზე სტრაფა და ყველაზე ხარისხიანად. მე რა მეპირადა დაიცვალე. 1 2 და 3. 1 2 და 3 დაიწყეთ. წავიდა. სიმღერა შეიძლებათ, ა? ნიშნულობა აქვს ოლეს. მედი საპნის ბუშტია. კარგი, და ხა ელექტრონიკის ამბები, ელიტ ელექტრონიკის ამბები მოგვიყვევით, რას თავაზობ საახალწლო განსაკუთრებულს მოუყარებს. ვერ დავიწყე ამასობაში. ელიტ ელექტრონიკში, როგორც იცით, უამრავი საახალწლო აქცია დავიწყეთ, ერთდროულად ერთვაშად წამოვიწყეთ. ამ აქციების პერიოდში, რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე ჩავთეთ ბანკ რესპუბლიკას 8-თვიანი განვადება წინასწარი შენატანის და საკომისიოს გარეშე, რომელიც საკმაოდ ხელსაყრელი პირობაა მათთვის, ვისაც განვადებით სურს, რომ შეიძინოს საყოფაცხოვრებო ტექნიკა ელიტ ელექტრონიკის მაღაზია ტაქსელში და არა მარტო საყოფაცხოვრებო ტექნიკა, ახალი მობილურებიც და ტელევიზორებიც. ასევე მინდა რომ ექსკლუზიურად თქვენს ეთერში ვთქვა, რომ ხვალ ასე ვთქვათ სიურპრიზი ელოდება ელიტ ელექტრონიკის მოხმარებელს და საღამოს 5 საათიდან ღამის 10 საათამდე 50%-ამდე ფასდაკლებები იქნება ჩვენს მთელ ქსელში, მთელი საქართველოს მასშტაბით. თან ამ ფასდაკლებთან ერთად ხო 5-დან? კი ბატონო. დია, რომელ საათამდე? გვიანდელი. ღამის 10 საათამდე. აჰა, ესე 5 საათია ამისთვის. კი ბატონო, და თან შეუძლიათ რომ ისარგებლონ ჩვენი საახალწლო გათამაშებით, რომლის ფარგლებშიც ყველა მომხმარებელი მომგებიანია, ხოლო ერთ-ერთი გახდება 20000 ლარის ფლობელი, ასევე შეგიძლიათ მოიგოთ საგზურები ევროპაში და სხვა უამრავი პრიზი. ეს ხდება ამის მოგება. გათამაშების ბილეთები არის. ტექნიკის შენაძეზე გეძლება ბილეთი, ეს არის. დიახ. შენაძეზე გეძლება ბილეთი და შეგვიძლია მომენტალური გათამაშებით ისარგებლო. თუ შაბათსაც რაღაცა ხდება განსაკუთრებული, ხო? კი, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ხდება შაბათს, როგორც ნახეთ სიუჟეტებში. შაბათს ელიტ ელექტრონიკის მაღაზიათა ფელიქსელის მასშტაბით საქართველოსში იქნება ბრენდირებული საჩუქრების დღე ბანკ რესპუბლიკას განვადებით, ვინც ისარგებლებს ყველა მომხმარებელს გადაეცემა საჩუქრად
brandirebuli sachucari, da, este cu atelit electronic și urma ghista ciucrebi, kneba, am dres. Garda mi se acu davanu, pe prășabat, asta e brandirebuli sachucrebi, dreguac. Gudulis, cautara de spinel și arse buc, ăla tehnic este magazia și East Point și arse buc, ăla magazia și da, spilisi central și arse buc, ăla magazia și. Este ro, este șansi, mă încoan, vă mai am două traume ca ușor. Brandirebuli sachucrebi, asta scurs, mă gândesc timp ce se ceanta asta, asta e șende. Am două ani, am o să degarde la amazi, sa ciucrebia, tu mă mare vă stai, am beuri informația, mi-o ați odat, da, tota, pe da, ima o să urez, ori o tmuzdat, o tmuzdat, o tmuzdat, detalul informației mi s-a gândit, ce uzi de dare, când gai gon detalul a trahte, ba dar asta o să mă mare vă. Pai me, rogor ar mi-a din aceria, ce gau. Da, specialul ăsta a vărcit. Ce se tu tavi da me ძალიან დაკუჭული იყო, ამით დავიწყოთ. Საში. ძალიან სახალისო თამაშები იყო. არა, მადლიერი ნაჭერი მოგვიტანე. მინდოდა რომ აქაც თქვენ გეხალისოთ და შევემოწმინოთ თქვენ რა შეძლებთ. ძალიან ხალისო, ძალიან. ვერ ვიტყოდი მეც ვერა. Natia, Am avut ebi tehnica Banca Republicii, brandire buli sa ciucare. Da, arda gua uita, ce e Facebook concursi, vela mon cuare, vela șansi, ak sunt chairtos, zalian marte, uia concursi, mere, ubraut mon cuare, vela dat, ar sau Facebook gurze, mi-l sar geblu Banca Republicii, canu, debi dat, ak sunt chairtos oficialul gurze, Facebook, da, el o debi, kit hoas, mins, piruali gasem, sam kit hoas, pasu, fizic neva, gamar, ce bun. Da, canu, debi, sta ca surla, da, ubrunde, ba, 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 mai întâsăt ciocta, la, Dami Brundeba, Twistolos, Angariste, Winnie. Este ca la șemtrova și asia. Energoefectorii, producția, șeva, ceda, cirita, salme, dame, tahovar, Men am dulat ara macus pretenzia from ara bine vorbește de ceau care gurde ah n-a cheni noi pe atare ai cu zomit guand ce da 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 ce
Eli, Utopul e exagerat, nu da, mi-a tot mereu imaginat. Aha, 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 a